პირდაპირობა ის, რომ ყველაზე მეტად წმინდა თამარ დედოფლის ხატის წერა უყვარს. მე აღარ მახსოვს, მე რამდენია ეს ხატი და მიყვარს შემკობა, თამარ მეფის ძვირფასი თვალმარგალიტებით შემკობა და მინდა გამოვხატო ჩემი სიყვარული და პატივისცემა. ეს ორი ესკიზია თამარ მეფის და ძველთა დღეთა. თითქოს დამთავრებული მქონდა თამარ მეფე, მაგრამ მერე რაც დრო გადის, ავტორი, მხატვარი სხვანაირად ხედავს და არ მომეწონა და წავშალე და ახლა ხელახლად ვფიქრებ. თავმდაბალი და თვითკრიტიკულია, მაგრამ თვითნასწავლი მხატვრის ხატი ცოცხალია და სულში ჩამწვდომი. პირველად შოთა რუსთაველი დახატა მაშინ, როცა ჯერ ბავშვი იყო. პორტრეტებს ზოგჯერ ახლაც ქმნის, თუმცა ძირითადად მისი ფუნჯი ტილოზე შეუცნობად სიღრმეს გამოსახავს. ამბობს, რომ ხატი სარკმელია, საიდანაც ადამიანი ცას ხედავს. ამიტომაც ხატებს არასდროს იტოვებს, ან ჩუქნის, ან ტაძრებს წირავს. ხატვა ამასთან ერთად სულიერი დასვენებაც არის. მე ვფიქრობ, რომ ყოველი ადამიანი უნდა ხატავდეს და სულიერად ისვენებდეს. ყველას შეუძლია. ზოგი ამბობს, რომ აი ნიჭი არა მაქვს და ასე შემდეგ. სინამდვილეში ყოველ ადამიანს აქვს ნიჭი ამისი. განსაკუთრებით ფიროსმანის ნიჭს აფასებს. მოსწონს მისი ფერთა სიმრავლე. თავად პატრიარქის პალიტრას მუქი ფერები ქმნის. უწმინდესის ფუნჯი კი მას საუცხოო სითბოს ძენს. საყვარელი ოთახის კედლებს თექის ნამუშევრები ამშვენებს. თითოეული მისთვის გაცილებით მეტია, ვიდრე მატყლისგან ნაქარგი. აი ყაზბეგში შესრულებული თექები. ეს სამოთხეა და ჩვენი საგვარეულო ციხე. სნოს ციხე. სნოს ციხისკენ მიმავალ ბილიკს ხშირად მიუყვებოდა. ეს გზა წარსულისკენ მიდიოდა. პატარა ირაკლი ამ ღრმად გადგმული ფესვების სიყვარულით გაზარდეს. ბავშვობაში ავდიოდით აი მანდ ციხეში და დედაჩემი აცხობდა ხადებსო, აყვებდა იქ, სანთელს ვანთებდით და ვიხსენებდით ჩვენ წინაპრებს. ჩემს ბავშვობაში აქ ბევრი იყო ხალხი და ახლა გაცოტა. ბევრი ხალხი თავს ხუდუშაურების ოჯახშიც იყრიდა. კარი ერთნაირად ღია იყო ხელისუფლებისგან დევნილი სასულიერო პირებისთვის და გაჭირვებული ადამიანებისთვის, ქრისტიანებისთვის და მუსლიმებისთვის. ის, რაც მაშინ მოხევეთა სახლში ხდებოდა, პატარა ირაკლისთვის ყველა გაკვეთილზე მნიშვნელოვანი იყო. როცა იყო გიორგობა, მთელი სახლი სავსე იყო მათხოვრებით. მამაჩემი არ ეძახდა ესეთ დიდ ადამიანებს, მის მეგობრებს, ეძახდა მათხოვრებს. ძალიან კარგი მეგობრები ჰყავდა ქისტები მამაჩემს, მუსულმანი ქისტები. ისინი მოდიოდნენ ჩვენთან და ჩვენ გვქონდა მთელი ზეიმი იმათ ჩამოსვლაზე. საუკეთესო ოთახში. ჩემი მშობლები შლიდნენ ხალიჩებს, რომ იმათ თავისებურად ელოცა და ჩვენ მეორე ოთახში ვლოცულობდით ხატების წინაშე. მერე ერთად ვხვდებოდით მაგიდასთან. ამბობს, რომ ხმამაღალი საუბარი ოჯახში არასდროს გაუგია. ღუდუშაურებმა შვიდი შვილი ასეთ გარემოში გაზარდეს. ომის პერიოდში ვლადიკავკაზში ფრონტის პირას ზოლში ცხოვრობდნენ. თუმცა მძიმე ყოფას ოჯახური სიმყუტროვე არ დაურღვევია. იმდენად მორიდება ჰქონდათ ერთმანეთის და კრძალვა, რომ სახელსაც არ სახელით არ მიმართავდნენ ერთმანეთს. ეს რაღაც დამცირებად მიაჩნდა და მიმართავდნენ ასეთი სიტყვებით: არ გესმის? ეს არ გესმის რო იტყოდა მამაჩემი, ესე იგი დედაჩემმა უკვე იცოდა, რომ ეს მას ეხება. წარსულზე საკუთარი ხელით შექმნილ სიმწვანეშიც ფიქრობს. ყაზბეგის ველურ ბუნებას ნაზიარები თავს ყველაზე კარგად ზამთრის ბაღში გრძნობს. თითოეულ მცენარეს სათუთად თulis და თითოეულის ისტორია ახსოვს. ძალიან უნიკალური მცენარეებია. ზოგი, აი ეს ორი მცენარე, ეს პატარები გერმანიიდან ჩამოტანილია. ეს იაპონიიდან. 47 წლისა. აი ეს შუაში. და მაგაში მისცეს 75000 ევრო. ესეთი ძვირფასია. ჩამოიტანეს და გვაჩუქეს. აი კაქტუსები გამხელა გაიზარდა. აი ეს მრგვალი კაქტუსი გერმანიიდან ჩამოტანილია. 17 წლისა. ასე რომ ასეთი უნიკალური მცენარეებია. მათი მოფერების დროს დაძაბულ დღეებშიც პოულობს. მცენარეებისგან დადებით მუხტს თავადაც იღებს, ამიტომ ყოველ თავისუფალ წუთს ამ ოთახში ატარებს. დრო ძალიან ცოტა არის, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული საკითხები დგას ეკლესიის წინაშე და ის უნდა სასწრაფოდ უნდა გადაწყდეს და ამიტომ დრო ძალიან ცოტა რჩება. დრო ბევრი ჰქონდა პატარა ირაკლის. ოჯახთან ერთად ყოველ კვირას ტაძარში დადიოდა. წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ეკლესიაში ყოველთვის წინდადგომას ლამობდა. უკვე მაშინ ძალიან უყვარდა შესამოსელი. მე ვდგებოდი პირდაპირ ამბიონზე, ისე რომ ვეხებოდი დიაკონის შესამოსელს. თავს დავხრიდი, თითქოს ვლოცულობდი და სინამდვილეში თავს მივადებდი იმ შესამოსელს. და როცა ჩვენთან მოდიოდნენ, ნუ გაიხდიდნენ ანაფორას, დაჰკიდებდნენ მეორე ოთახში და ჩემ მამასთან საუბრობდნენ ან მაგიდასთან ისხდნენ, სადილობდნენ და მე შევიპარებოდი იმ ოთახში და ჩავიცმევდი და მიხაროდა. მაშინდელი პატრიარქი კალისტრატე ცინცაძე მათი ოჯახის საშუალებით ურთიერთობას ამყარებდა ვლადიკავკაზში მცხოვრებ ქართველებთან. საეკლესიო ცხოვრებასთან ასეთმა ახლო შეხებამ ახალგაზრდა ირაკლი ღუდუშაურს ხელი ააღებინა სამედიცინო მისწრაფებაზე და ზაგორსკის სასულიერო სემინარიისკენ უკიცკა. მაშინ აკადემიის მასწავლებლები ქრისტიანობას შორეულ აღმოსავლეთსა და ჩინეთში ქადაგებდნენ. უკვე მაშინ ქართველი სტუდენტი წუხდა იმაზე, რომ მის სამშობლოში სამონასტრო ცხოვრება თითქმის აღარ არსებობდა, ინგრეოდა ტაძრები და ნადგურდებოდა სიწმინდეები.